აბსოლუტურად გაუსაძლეს მდგომარეობაში ვარ. მომქმედი ქირურგი გადავიდა, სწორედ უხალფასობის გამო აქედა. აღა დაღდა ის თანხა ჩვენი ნამუშევარი და დაყადაღებული თანხის გამო ჩვენ ხალფასებს ვერ ვღებულობთ. და როდემდე შეიძლება ასე გაგრძელდეს ეს ყველა? დაკეტილია განყოფილებები, ქირურგია არ არსებობს, არის მხოლოდ სომატური განყოფილება და მიმღები მუშაობს და ამის ნამუშევარი საავადმყოფოს ფუნქციონირებას არ ყოფნის. წელიწადში 6 თვე უხალფასობ, ისევ მეორე წელი რაღაცას მიზერული რაღაცა შარშანდელი ხო საერთოდ არ ვიცი რა ავიღეთ და აი ასე. და რატო ვმუშაობთ? Კიდევ ენთუზიაზმზე. ამიტომ ვაპირებ ქუჩაში გამოსვლას. დღემდე მუშაობდით, იმიტომ რომ ხალხი რაშვაშია. აი ამიტომ დავდიოდი ჩვენ ავადმყოფი, რომელიც ჩვენთან მოდის, ეს რაშვაშია და აი ამიტომ ამის გამო ჩვენ მოვდიოდით ყოველდღე სამსახურში უხელფასოდ მუშაობთ თვეების და წლების განმავლობაში. ეს იყო და ჯერ ლესტის კომპანია და გაკოტრდა და ჩვენთან არ არის ფული ბოლომდე ჩარიცხული, გაკოტრდა ისაქვე ნარქიმედე და არ არის ფული ჩარიცხული. ეხლა დაყადაღებულია ის, რაც საყოველთაოდ გვერიცხება. ეძლევა ეს საყოველთაოს ჩარიცხული ფული ეძლევა მომჩივარ ხალხს და ჩვენამდე ფული არ მოს. ანუ ყველაფერი ჩვენ ვართ, მორიგე ექთნები. ანუ სანიტარის ფუნქციასაც ანუ ვასრულებთ. აქ პაციენტი რამე ჩვენ. კი, მოდივარ. ყოფილი რეანიმაციური გაყოფილება, რომელიც გაუქმდა. ამჟამად არის ეს არის სომატური გაყოფილება. ეს არის ჩვენი სუნთქვის აპარატი. როშესტე, რომელიც ციბერის გამო ვერ სუნთქავს. აი რა პირობები გვაქვს. არა, არ მუშაობს. როშესტეა ეს. აქ იყო ამერიკელი კაცი ექსპონატი და ათვალიერა და სული ძახა რომ ეს მუზეუმში უნდა იდგესო და აქ სუნთქავსო ესო გაგიშებული იყო კაცი. აი რა პირობებში დაგულო დავაკვირდებს. ჩვენ არ გვაქვს არანაირი პირობა. სამაგისტრო რო ჩვენ ვიმუშავოთ და მე ვიღოთ ავადმყოფი, მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც ზობოთ უცებ ავადმყოფი შემოვიდა ჩვენ ადამიანის ხელფასს აგვაქვს საქმე და ამის უნდა ვიცი თუ არა გვაქვს, მაგრამ გაუსაზრეს პირობების გამო იძულებული ვართ შენ გავიფიცოთ, ხო და მე ვიჩიკოთ. აუცილებლად კოლექტიურად ხელწერილი დაწერილი გვაქვს და ჩვენ პროკურატურაში ვიჩიკოთ. Ну, эта проблема დაიწყო 2009 წლის მარტიდან, როდესაც პრობლემა შეექმნა სადაცმო კომპანია ეს. მაშინ ფაქტობრივად სადაცმო კომპანია ვესტი აფინანსებდა ძირითადად ჩვენს პაციენტებს. თითქმის 98% იყო მათი დასხობული და 8 თვის განმავლობაში ფაქტობრივად ვესტის არ გამოურიცხა 1/3. და დარჩენილი არის 61 ვესტის დავალიანება, 14000-ზე მეტი არის არქიმედეს დავალიანება. თანამშრომლები, რომლებიც წავიდნენ სამსახურიდან, მათ შეიტანეს სამსახურში სარჩელი ხელფასებთან დაკავშირებით. ეს სამხები არ იყო მიღებული, მათ ეს სამხები რა თქმა უნდა ეკუთვნით, ხო? ესე არის. მათ ეს სამხები მიღებული არ აქვს, მაგრამ ამის მიზეზი არის მიუღებელი თანხები, ხო? იმის გამო შეიქმნა სახელმწიფო დავალიანება. ეხლა გამოდის ისე, რომ ისინი ამ ხალხას მიიღებენ სასამართლოს მეშვეობით და ეს ადამიანები, რომლებიც დღეს მუშაობენ, აი ამ მიღებულ თანხებს, რომელიც მათ უნდა მიიღონ, მაინც იქნება ეს ესეთი წრე წარმოიქმნება რა ნაჯადი. Ну, წინამთავრობის პერიოდში იყო ესეთი მცდელობა, რომ აქტიურად ეს სამყარო დახურულიყო და იქ არქიმედეს კლინიკა გახსნილიყო. ეს მიზანმიმართულად კეთებოდა მაშინ. მე ახლა დღევანდელ ხელისუფლებაზე მოსაუბრობ.